Bokerto. შემოხვალ თუ არა უკვე ჯიპია საჭირო ბატეთის ტბისკენ მიმავალ გზაზე. ფეხით სასიარულოა დაახლოებით 2 კილომეტრი ნახევარი, თუმცა ადგილზე დგანან ბიჭები ჯიპებით, რომლებიც მოგემსახურებიან, მიგიყვანენ ადგილამდე. აქვე ჩამოდის პატარა მდინარე. ლეგენდარული ზილი. გამარჯობა. მიესალმეთ აუდიტორიას. ესე ჩვენი ძამათრეველი. საკმაოდ რთული გზა გვაქვს გასავლელი, ჯერ კიდევ ახალი შემოსულები ვართ. დავიღალე. მაგრამ გაბო, როგორი გზა? კარგი ძალიან. სად მივდივართ ჩვენ? ტბაზე. სურათები გადასაღები. კონტენტი. ცხენები. მამა, ეს ცხენი არ არის, შენ რა იმას უშვები? კაი, გამოგივლი ზედა წაგიყვანეთ, დიდი ცხენი არ არის? ხო, სახლიდან წამოვიღე. ეხლა ეს შემოდგომილი და პური დამწარებული. ვალ თითაც ვჭამთ მე საჭმელი. რაო ბიჭები დაიღალეთ? ჰა? მე თან წავდა თელევიზიას მიაკეთე. ესე მიასამლები არ არის? არა. აბა. კიტები? არ ვიცი, ყვავილებია. ცოტა გაგვიწვიმდა გზაში. ცოტა არა, საკმაოდ კარგად წვიმს უკვე. ასე რომ ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ ვართ იღბლიანები დღევანდელ დღეს. ნამდვილად არ ველოდი ასეთ სირთულეს, ასეთ გზას. ველოდებოდი რომ ბავშვებთან ერთად მარტივ ლაშქრობას მოვაწყობდი, მაგრამ მე თვითონ ისეთი დაღლილი ვარ ახლა. ბავშვებს აღარც ვეკითხები. ბიჭებო, აბა როგორი შემართებითა ვართ? გაბო, შენ გითხარი. როგორ გრძნობ თავს? დაიღალე? შენ გიო? ნიკოლოზი ძალიან ყოჩაღია. დაღლაზე საერთოდ არ ლაპარაკობს. დაიღალე ნიკუშ. აგერ გამოჩდნენ ძამათრეველის ბიჭები. ბევრი მსმენია მათზე და მათ ტურებზე. აგერ ერთ-ერთი მათგანი
გამარჯობათ, გამარჯობა. გამარჯობა. გაბონ სულ შეჭამა. ყველაფერი თუ რამე გქონდა წამოღებული. აბა რა ვქნა ხა სულ ძალიან მოიშვიდა რა. შემომეჭამა. ცოტა შევიქოქინეთ. აქ გამოჩდნენ. შინაური ცხოველები თავის პატიოსან წყემსთან ერთად წვიმა გაჩერებას არ აპირებს სამწუხაროდ. მამა, ამ დროხაში ის იცი როგორაა? აქეთა უკანა ფეხით მერე რო გაიზდები გავასწორებთ მაგასაც. აუ აქეთა როგორ გავიდე? ვაჰ! მამა! ნუ გეშინია. დაბლა სადაც მთავრდება ჩვეულებრივი სამანქანო გზა, ანუ ასფალტი. დგანან ბიჭები, რომლებიც გთავაზობენ მომსახურებას, ამოგიყვანენ სამწუხაროდ ფასი არ მიკითხავს და იმედია როცა დაუბრუნდებით ისევ იქ იქნებიან. ფეხით სასიარულოდ მე ვიყავი რამოდენიმე დღის წინ და არაერთხელ ვიყავი სხვათა შორის შხარაზე. ნუ მწვერვალზე არა ვსულვართ. გამარჯობათ, გამარჯობათ. მწვერვალზე არა ვსულვართ. მივედით მყინვართან, სადაც ენგური იღებს სათავეს და ნუ რო შევაფასო სირთულე შხარაზე შევაფასებდი 1-დან 10-მდე რო ვთქვათ, ნუ ნახევრად რთულია. გაბრიელ დამელოდე. ნახევრად რთულია. შხარაზე გზა და აქ პირველად ვარ. გამარჯობა. გამარჯობა. ამ გზაზე პირველად ვარ ბატეთის ტბაზე და შევაფასებდი როგორც 1-დან 10 სისტემიანი შეფასებით შევაფასებდი როგორც ალბათ 7. გამარჯობა. წინ იყურეთ. მოკლედ ამ გზას შევაფასებდი როგორც 1-დან 7 ბალით შევაფასებდი, მოკლედ რა. გაბრიელ მე გამომყევი, აი ასე წყნარად დააბიჯე ფეხი. აი აქედან გავიდა. საკმაოდ რთულია აქ სიარული რა. მით უმეტეს სულ გაბო ჩაგვივარდა. მოდი აქ. აუ ნახე რას მინდა. არა უშავს მამა, არა უშავს. ავალთ დავიბანთ. ყველაფერი კარგად იქნება. ნახეთ რა ლამაზ ტბას მოვადექით. ულამაზესი ადგილი არ მოხვიდეთ ახლოს. ნახეთ რა წკრიალა წყალია ხალხო, ეს არის არ ვიცი. შეხედეთ უბრალოდ რა ნეტა შემეძლოს, ეხა კამერა შიგნით ჩავყო. ყველაფერი ჩანს შიგნით აბსოლუტურად. ვაუ. ძალიან ლამაზია. ყველანი საკმაოდ დაღლილები ძალიან გაგვიჭირდა ამოსვლა. გაბო რას გვეტყვი გაბო? ადვილია? არც ის.
წყალში ჩატკი ფეხები. აუცილებლად ვინც წამოხვალთ, წამოდით სპორტულად. კარგი ფეხსაცმელებით, მსუბუქი ტანსაცმელი, წყალი აუცილებლად. რა თქმა უნდა, წყალი და შემართება, გლის მუხლი და ენერგია. წავედით. კი, იმედია რომ ღირს. გამიგია შიგნით რაღაცა უცნაური არსებები დაცურავენ. რომლებსაც შეუძლია ადამიანს სერიოზული ზიანი მიაყენონ. რაღაცა პირენეის თუ რას ეძახიან, პირანიების მსგავსი არსებები. რომლებიც უნდა შევამოწმო, რომ ავალ წყალში რაღაცას ჩააგდებო, მითხრეს და მიხვდები რაზეც არის საუბარიო და ნახოთ რა იქნება, რა შეგხვდება. აი ასეთი გზა. გამორიცხულია ოფროუდის მანქანა გჭირდება აქ. არ იფიქროთ, რომ ML-ით და X5-ით და მსგავსი რაღაცით აქ ამოხვიდეთ რა, არ არსებობს. ნახე ახალგაზრდა ბიჭებმა გადაწყვიტეს X5-ით ამოსვლა და შემოვიდნენ თუ არა გააჩერეს მანქანა და ფეხით გააგრძელეს გზა. ისეთი გზა არის, არ არსებობს აქ. სხვა შანსი არ არის, რომ 4-4-ზე მანქანა გჭირდებათ, აუცილებლად ოფროუდისთვის. ახლა რო წყალი ამოგვასხას. მანქანა ვაფშე დასარიცხია. სეტანახებში. შეგიას რასეუნები და ხათი შემდეგ ფეხსაცმელი. ვითარა იმ გემით კიდე. დამღლელია. ნიკა როგორც ყოველთვის ბოლო მოდის. მისი საყვარელი სპორტი სიარული არ არის, ნახდათ. ჩემი არის. შეუძლია 24 საათი იწვეს და ითამაშოს ფეხბურთი ტელეფონში. მე სულ გარეთ ვარ და ბურთიც კი მაქვს. ეს ჩემი 2 კილო ზურგჩანთა გახდა 30 კილო. მე თვითონაც ძალიან დავიღალე და გაბრიელი მეხვეწება უკვე რომ მაიმუნივით ჩამოგეკიდებიო თუ შეიძლება. კენგურუსოვით ჩანთაში ვერ ჩაგისვა. კი. კი მინდა. ჩანთაში უკვე მოვისვლე. მე რო დედა შენი არ ვარ. დალახიანი ფეხები რომ თანაც შევეყო. და ისეთი ზღვა არსებობს, რომ აქეთ რო ქვიშა არის და იქით წყალია. არსებობს ეგეთი ზღვა ჩვენთან. წაგიყვან ამ ზაფხულს. იმედია რომ ძალიან მომეწონება. თან ზოგიერთი ადამიანი ბანანუჩი, მანქანუჩი. არ დაგიცურდეს ფეხი? როგორც ისე ეჯახებია ხოლმე, ეს ისე მომწონდა. მგონება მაგარები სავარია. მანქანა მოდის მანდ ავალ სადმე? აგერე. მაგრამ დიდი ხებია.
მამა. დავიშვი, ოქროს ცუდი ტალახებია. ეს უნდა ვატყობო ხერხებით, ხარ ისე ვერ დავდი. კიდევ ერთი ტბა შეგხვდა. ლამხელა. თან რაღაცნაირი ხე არის მოჭრილი და ჩავარდნილია წყალში. თან რაღაცნაირი ისიც თითქოს მოდი. ყოფილა. აი ესე გაიარე დაბლა. ეხლა მოდი ზემოთ, აი ესე. არ წაიქცი, არ ირბინო. დამელოდე. მომკიდე ხელი. აქ ხა მოტოციკლი შეუძლებელია. შეუძლებელი არ არის, მაგრამ ჯობია ჩემთან ერთად იარო. ეხლა ჩვენ უნდა ამოდი ზემოთ. და აქ უნდა ჩავიდე? გიო, გამომყევით. მოდი. აი ასე გადახტი. აი ასე. აი გარ. დაელოდე მანქანას. აქ გავიწუწევით. არა უშვის, მაგარია. აგარ მოხდები. ადი მაღლა. ვაი, ლამხელა მანქანა. ეხლა მოშიში გასხია. ალაგოა. იგი მშრალ ადგილზე გადადი და დამელოდე 2 წუთი. ასეთი ლამაზი ტბები არის. გზა და გზა. არ ვიცი ლამაზი კადრი საიდან ავარჩიო ეხლა რომ მთლიანი ხედი გაჩვენოს. არ ვიცი, შეიძლება, რატო არ შეიძლება. მაგრამ ეს ის ადგილი არ არის, სადაც უნდა იბანაო, ჯობია არ იბანაო აქ. რატო დაიხჩობი? ხო, აბა ნახე შიგნით 1000 რამე ყრია და. არხია? არა წყალი აქ უნდა გაიგოს. მოვედით ჩვენ. არხია? მოვედით კონთან აგეჭი. ჩვენ ვარ. მარტო ჩვენ ვარ. საბა. ის არა, იძევით. როგორც ჩანს, მოვედით. მამა, ძირში ერთ ფაგოში, ის რა მიქნა სკოლაში? უფლის მადლით წვიმა შეჩერდა. ამინდმა გვაცადა, ასე რომ ვთქვათ. მამა, შორიდან ძალიან ლამაზად გამოიყურება ეს ადგილი. და აქედან ჯერ არ ვიყურები ტვისკენ, იმიტომ რომ პირველი ეფექტი მინდა ვნახო. ულამაზესი ფერი აქვს წყალს. მამა, ერთმა ის რა ხნა სკოლაში? რა ქნა? 2 წელი დააპაუზე და გეტყვი. აი ასე გამოიყურება ბატეთის ტბა, ჩემო ლამაზებო და კარგებო. აი ასეთია. რატო მამასთან და აქ არ შეიძლება ბანაობა? მადლობა. როგორც მითხრეს არ შეიძლება. ნახი გავიჩხობ. ხეზე ვიჯერ. ხელი ჩავყო მამა, ერთი თითი. ვა, კოგო. თუ ხარ რუტა. ჩვენზე ისინი დავლაშქრეთ. შეუძელით ამოვედით. Hello ბიჭებო.
აი ასეთი ზღაპრული ადგილი გქონია შიდა ქართლში. კიდევ ერთი მარგალიტი. ქარელის მუნიციპალიტეტი, ბატეთის ტბა. საკმაოდ რთული და დამღლელი გზა გამოვიარეთ. მოკლედ, ჩვენ ახლა წავედით ბატეთის ტბიდან უკან ბრუნდებით. ხო და გაბრიელს უნდა ორი სიტყვის თქმა. თქვენთვის. აბა გაბრიელ, მოგვიყევი როგორ მოგეწონა? რა მოგეწონა, რა არ მოგეწონა და როგორი იყო დღევანდელი დღე? ბევრი გზა ვიარეთ, საკმაოდ ბევრი ვიარეთ. და კიდე ტბა იყო ძალიან ლამაზი, იქ კიდევაც თევზების თავის დავინახეთ. როგორც რაღაც უცნაური სახეები და თავები ჰქონდათ, რომელიც ემსგავსებოდა კამელეონს. კიდე ბევრი რაღაცა რა დაფრინავდა იქ? კიდე დაფრინავდა იქ ერთი ნემსიკლაპია. კიდე რო ყიყინებდნენ ისინი რეები იყო? ის რაღაცა ბაყაყები იყვნენ და კიდე რაღაც თევზები იყვნენ და რაღაც უცნაური ისინი იყვნენ კიდე. და ჩვენ ერთი რაღაცა გრძელი უცნაური რაღაცა იყო და ეგ ნახეთ წყალში. როგორი გზა იყო? კარგი გზა იყო, მაგრამ არც ისე კარგი იყო, მაგრამ აი ამ ხელა ის ნახეთ. რა? გრძელი რაღაცა რო იყო, შავი. ბაყაყი? არა. აბა? შავი რო იყო და ამ ხელა რო იყო. ვერ დავინახე. და კიდე წყლის კუები ვნახეთ. ხო, კუებიც ვნახეთ მართალია. იცი რა მითხარი ახლა შენ? რა? გზა როგორი სირთულის იყო? ძალიან დიდი გზა იყო და ჩვენ ვცდილობთ პირველი მხრიდან მეორე მხრიდან გადავსულიყავით, მაგრამ ჭაობები იყო და ვერ გადავედით. ეხლა გავაგზავნეთ გზა და ვერ შევცელით გადასვლა, ამიტომ პირველ გზაზე ვიყავით. ხალხს რას ურჩევ, როგორ წამოვიდნენ აქეთ? გირჩევთ ხალხო რა წამოხვიდით აქ, ძალიან კარგ დროს გაატარებთ. მაგრამ მომზადებულები მოვიდნენ, ხო? ხო, აუცილებლად მოიტანეთ 3 ბოთლი წყალი, 2 შოთი. რამე უნდა იყიდოთ მაღაზიიდან, ვილეული, ჩხირიან, რამე რომ მოგშივდეთ სასისკი. რამე უნდა წაიღო ისეთი, რაც გასაკეთებელი არ არის სახშივე. აი მაგალითად ისეთი სასკი, რომელიც მომზადებული არის. კიდე შეგიძლია დოგი წაიღოთ, მაგრამ თუ ბავშვების მოყავდა იმასაც მოუნდათ, მასე დოქტორს წავა, უთხარით რომ ცოტა ჩააწერა ისე ჭამე, მე სულებ დავჭა. მაგრამ ენა არ მეჭვის. კარგი. არა, ზოგჯერ ბევრი მომივახონე, მაგრამ მე წყალს ვაყოლე. კარგი, დავამშვიდობოთ ახლა ხალხს, ხო? კარგად. მოკლედ, აბა. რთული დღე იყო ნამდვილად. დიახ. ხო, ვიარეთ. დაახლოებით 5-6 კილომეტრი. პირველი გზა გაითვალისწინეთ აუცილებლად რომ მთაში მიდიხართ და საკმაოდ დამღლელი იქნება. ხო და თბილისიდან ჩაიცვით სპორტული ფეხსაცმელები. ზოგადად სპორტულად წაიღეთ, გადაამოწმეთ აუცილებლად ამინდი, იმიტომ რომ აქ საშინელი წვიმა იცის, თუ წვიმა დაგემთხოთ და რა ვიცი. კარგ ზაფხულს გისურვებთ ყველას. გირჩევთ რომ ეცადოთ საქართველოს ყველა კუთხე კუნჭული ნახოთ. მე ახლა აქედან ისეთი შთაბეჭდილებით მივდივარ, რომ აი დაახლოებით ჰოლივუდის ფილმებში, ხარისხიან ფილმებში რომ არის ხოლმე ტბები და ბუნება წარმოჩენილი, რაღაცა იმ ძაფსიუჟეტიანი ფილმები რომ არის, დაახლოებით ესეთი სცენარი დამხვდა რა. მოკლედ, სასურველია, რომ ყველამ ნახოთ ეს ადგილი. შესაძლებელია ჯიპებით ამოსვლა, მაგრამ ჩემი აზრით მეტად სახალისო არის ფეხით სიარული რა.
წარმატებები გაგვიგრძელდა ცოტა ვიდეო, მაგრამ ყველას წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები. ნახე აქეთ როგორი კაი გზებია ყვავილები. აქეთ კიდე აქედაც იგივე გზა არის,